ჩინაში. არა, ბაკურიას კეთავ? არა, ბაკურიას არა. შეძლებს ზოგადად სამიტომ საქმე და რაც არის კანონის გარდა ისეა და შეგა. არ მენაცო, ალტერნატივა რა არის მაგის ეროვნული ძალება, ხო? მუშაობა. კარგი, ალტერნატივა არა, მაგრამ შეგვიძლია მუშაობა, ჩამოსული ძალება. რომელიც მე სეზონური წესი ნიშნავს, რომ მე ვალდებული გადავაბლა ილაპარაკი, მაგაბლამენტა მარტში. ეგ არის ჩემი და თებერვალი მარტი სახშროვიშდები და იანვარი მე ვერაფერს ვერ გადავიწყე. ეგ არის ჩვენი პრობლემა და მაგიტომ დარდო თუ არა პრობლემა არ გვაქვს. წავედი, წავედი.